გამარჯობა, ყველას მოგესალმებათ მაია დეიდა. ჩვენი ისტორიის სახელწოდებაა ღამის სტუმარი. სამახსოვრო მუხლი კი დაწერილია იოანეს პირველი წერილის მესამე თავის პირველ მუხლში, სადაც ვკითხულობთ. ნახეთ, როგორი სიყვარული მოგცა მამამ, რათა გვეწოდოს და ვიყოთ ღმერთის შვილები და ვართ კიდეც. დღევანდელი ისტორიით უნდა ვისწავლოთ, რომ ღმერთის სიყვარული გვცვლის ჩვენ. მეგობრებო, ალბათ გინახავთ ახალდაბადებული ჩვილი ბავშვები. ერთხელ იესომ თქვა, თქვენ ხელახლა უნდა იშვათ. როგორ ფიქრობთ, რა იგულისხმა მან? ღამე იყო, ბალახიდან ჭრიჭინების ხმა ისმოდა. ნიკოდემოსი ფეხაკრეფით გაემართა იმ ადგილისკენ, სადაც როგორც შეიტყო იესო იმყოფებოდა. მას არ სურდა ვინმეს ენახა, რომ ის იესოსთან მიდიოდა. როცა იესო იპოვა, ნიკოდემოსმა თქვა: მოძღვარო, ვიცით რომ ღმერთისგან ხარ მოსული. შენი სასწაულები ამას მოწმობენ. ალბათ იესოს გაეღიმა. მან იცოდა, რომ ნიკოდემოს ნამდვილად სურდა რწმენის მიღება. მაგრამ ნიკოდემოს მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა ფარისეველთა შორის. ის იმიტომ მივიდა იესოსთან გვიან ღამით, რომ არ სურდა ფარისევლებს გაეგოთ ამის შესახებ. ნიკოდემოსმა იცოდა, რომ იესო ღვთისგან გამოგზავნილი მოძღვარი იყო, მაგრამ არ იყო დარწმუნებული, რომ იესო ნამდვილად ღვთისძე იყო. იესომ უთხრა მას: ნიკოდემოს, სასწაულები ყველაზე მნიშვნელოვანი როდია. ვინც ხელახლად არ იშვება, ვერ იხილავს ღვთის სასუფეველს. ხელახლად შობა? რას ნიშნავს ეს? ნუ თუ შემიძლია დედის საშოში ხელმეორედ შესვლა და შობა. მე უკვე ზრდასრული ადამიანი ვარ, წამოიძახა ნიკოდემოსმა. მართალი ხარ, ჩემო მეგობარო, უპასუხა იესომ, მაგრამ მე ფიზიკურ შობას კი არა, არამედ სულიერ შობას ვგულისხმობ. ჭეშმარიტად გეუბნები ნიკოდემოს, თუ სულიწმინდით არ იშვები, ვერ შეხვალ ღვთის სასუფეველში. ვერაფერს ხვდები, თქვა დაბნეულმა ნიკოდემოსმა. ერთი წუთით დაფიქრდი ქარზე, მიუგო იესომ. შენ ვერ ხედავ ქარს, მაგრამ ხედავ თუ რა ხდება ქარის დროს. ხედავ, როგორ ირხევა ხის ტოტები და გესმის ფოთლების შრიალი. სწორედ ასე ხდება, როდესაც სულიწმინდა შემოდის ადამიანის ცხოვრებაში. მართალია, შენ ვერ ხედავ ადამიანთა გულს, მაგრამ შეგიძლია დაინახო ცვლილებები მათ ცხოვრებაში, როდესაც მათი გული ახლდება და იწმინდება. სიჩუმე იყო, რადგან იესოს ნათქვამმა ნიკოდემოსი დააფიქრა. ნიკოდემოს, შენი ფიზიკური სიცოცხლე შენი მშობლებისგან მიიღე, განაგრძო იესომ, მაგრამ ადამიანის სულიერი ცხოვრება სულიწმინდისგან მოდის. როდესაც ადამიანი ღმერთს უხმობს თავის ცხოვრებაში, ღმერთი ეხმარება მას ცოდვილი გულის სრულად გარდაქმნაში. აი რას ნიშნავს ხელახლად შობა. ნიკოდემოს, კარგი ამბავი მაქვს შენთვის. ღმერთმა ისე შეიყვარა ქვეყანა, რომ მისცა თავისი მხოლოდ შობილი ძე. ვინც მას ირწმუნებს, მისი ცხოვრება შეიცვლება და ეს ახალი ცხოვრება ნიშნავს ხელახლად შობას. ყველა ხელახლად შობილი კი მიიღებს მარადიულ სიცოცხლეს. იმ ღამეს ნიკოდემოსმა ისწავლა ის, რაც ყველამ უნდა ისწავლოს. იესოს ძალიან ვუყვარვართ. ის მზად არის ახლავე ჩაიბაროს ჩვენი ცოდვილი გული და ცხოვრება და სრულად გარდაგქმნას. მეგობრებო, დართავთ მას ნებას, რომ ეს ახლავე გააკეთოს. გსურთ ხელახლად იშვათ. მიიღებთ მარადიული სიცოცხლის საჩუქარს, რომელიც მას სურს მოგცეთ. იქნებ თქვენც უთხრათ იესოს ასეთი სიტყვები: ძვირფასო იესო, გმადლობ რომ გიყვარვარ. ჩემი ცხოვრება ცოდვითაა სავსე, მაგრამ ახლავე გაბარებ შენ. გთხოვ, მომეცი ახალი, სუფთა გული და გონება. შეცვალე ჩემი ცხოვრება ისე, რომ შენსას დაემსგავსოს. გმადლობ მარადიული სიცოცხლის საჩუქრისთვის. იესო, მე შენ მიყვარხარ. ამინ.